Rus etis dinagdek sanktie biaratunda, shenarchundes aramed unda gadlierdes kides ambobs David Krameri. Isam sitqobit imklevarebsada diplomatebs pasukhobs, romlebits Amerika Rusetis urtiertobis gadakhedvisa da tavidan gaazrebis autsilobobaze saubroben. Санкциები მუშაობს, თუკი მათ დროთა განმავლობაში ზრდი, მანამ სანამ ამ სანქციების სამიზნე არ შეცვლის ქცევას. რუსეთის წინააღმდეგ სანქციები არათუ უნდა შენარჩუნდეს, არამედ უნდა გაძლიერდეს კიდეც. პუტინმა უნდა გაიგოს, რომ საქართველოსა და უკრაინის წინააღმდეგ მისი ქმედებებისთვის ფასის გადახდა კვლავ მოუწევს, სანამ ამ ქცევას არ შეცვლის, სანამ საქართველოსა და უკრაინის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას პატივს არ სცემს და არ შეწყვეტს რეგიონში ამ ტერიტორიების ოკუპაციას. ამერიკის საგარეო პოლიტიკის ექსპერტების, დიპლომატებისა თუ ყოფილი საჯარო მოხელეების ერთი ჯგუფი ხელისუფლებას რუსეთთან დაკავშირებული პოლიტიკის და ურთიერთობების გაუმჯობესებისკენ მოუწოდებს. ისინი აღიარებენ, რომ კრემლის აგრესიული ქმედებების ამეზობლოსა და მთელ მსოფლიოში დესტაბილიზაციას უწყობს ხელს, თუმცა ამბობენ, რომ შეკავების პარალელურად სტრატეგიულად მნიშვნელოვან საკითხებზე დიალოგი უნდა გაუმჯობესდეს. წლების განმავლობაში ამერიკას რუსეთის მიმართ ერთიანი ცხადი პოლიტიკა არ ჰქონია. სამწუხაროდ თეთრი სახლიდან ერთგვარი მიდგომა ისმოდა იმის შესახებ, რომ პუტინთან შეთანხმება მომხდარიყო. მთავრობის დანარჩენი ნაწილი კი სანქციების პოლიტიკას და უფლებათა დარღვევის ფაქტების დაგმობას აგრძელებდა. ასეთი ორმაგი მიდგომა ეფექტური არ არის. ფიქრობ, რომ წერილი არ არის ეს, გადატვირთვას ითხოვს, არამედ უფრო მეტად ერთია ნათელ პოლიტიკას ამერიკის მთავრობისგან და იმ საკითხების გამოყოფას, რომლებზეც თანამშრომლობა შესაძლებელია. კენეტი ალოვიცი ამერიკის ყოფილი ელჩი საქართველოსა და ბელარუსში, რომელიც თავდაპირველი წერილის ხელმომწერთა შორისაა, ამბობს, რომ სტატია არამართლებს რუსეთის აგრესიულ ქმედებებს და მთავარი რის გამოც მას ხელი მოაწერა ორ უდიდეს ბირთულ ქვეყანას შორის დიალოგის აუცილებლობის ხაზგას მაიყო. არც ერთ ხელმომწერს არ აქვს არანაირი ილუზია ვლადიმირ პუტინის ან იმის შესახებ, რაც საქართველოსა და უკრაინაში გააკეთა. არ არსებობს ოდნავი სურვილიც კი იმისა, რომ მივიღოთ ის, რაც რუსეთმა უკრაინაში ან აფხაზეთსა თუ სამხრეთ ოსეთში გააკეთა. ამაზე საუბარიც არაა. ამ წერილის არასწორი ინტერპრეტაციაა იმის ფიქრი, რომ თუკი ჩვენ კაცობრიობის კეთილდღეობისთვის რუსეთთან საერთო ინტერესის ძიების მომხრენი ვართ, ამით როგორღაც ვიწონებთ, ვიღებთ იმას, რაც რუსეთში, უკრაინასა თუ საქართველოში ხდება. ამ მოსაზრებ ეს ძლიერ უწინააღმდეგები. დევიდ კრამერი კი მიიჩნევს, რომ საკითხავი ის კი არაა შეუძლიათ თუ არა ამერიკას და რუსეთს საერთო ენის გამონახვა, არამედ ის შესაძლებელია თუ არა რუსეთთან საკუთარი ინტერესების ღირებულებებისა და მისი მოსაზღვრე ქვეყნების გაწირვის გარეშე საუბარი, მანამ სანამ მას ვლადიმირ პუტინი მართავს. პრობლემა მოსკოვშია და არა ვაშინგტონში. დიახ, ჩვენც მიგვიძღვის წვლილი ურთიერთობების გაფუჭებაში, მაგრამ პრობლემა პუტინის რეჟიმია და ის, თუ როგორ ხედავს ის დასავლეთს, ნატოს, ევროკავშირს და განსაკუთრებით ამერიკას. მას არ გამოუხატავს თანამშრომლობის ან თავისი პოზიციების გადახედვის და გადააზრების გაუმჯობესების ინტერესი. სახელმწიფო მდივნის ყოფილი თანაშემწე დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების მიმართულებით ამბობს, რომ ვლადიმირ პუტინის ძალაუფლების ზრდის პარალელურად არც პრეზიდენტ ჯორჯ ბუშ უმცროსის და არც ბარაკ ობამას მცდელობამ კარგი ურთიერთობა დაემყარებინათ რუსეთთან არ გაამართლა. იმ შემთხვევაშიც კი, თუ კი თავდაპირველი წერილის ავტორები ამას მიზნად არისახავდნენ, წერილი მაინც ქმნის წარმოდგენას, რომ მათ სურთ ყველა ამ პრობლემის წარსულში მოტოვება და გზის გაგრძელება, რუსეთთან ისტორიის ახალი თავის დაწყება. პრობლემა კი ისაა, რომ საქართველოს მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე მცოცავი ბორდერიზაცია გრძელდება, ასევე გრძელდება კონფლიქტი უკრაინაში და ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმების დარღვევა. ეს ცხელი ომია და არა ცივი. ამერიკაში კი წინა საარჩევნო კამპანია სულ უფრო აქტიურდება და გადამწყვეტ ფაზაში შედის. მოქმედი პრეზიდენტი და მისი დემოკრატი მეტოქე ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი ამომრჩევლის დარწმუნებას ცდილობენ იმაში, რომ ქვეყანას შიდა თუ საგარეო პოლიტიკის კუთხით საჭირო მიმართულებით სწორედ ისინი წაიყვანენ. ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.